მარტო ერთი გამის ცუდი ძილი მეორე დღე თქვენი ორგანიზმი ესე იქცევა, ვითომ პრედიაბეტი ხარ. თუ თქვენ ღამე არ ჯინავს, თქვენი ორგანიზმი ჩათვალე ესე არის, რომ ჭამს დონუტები და ნაყინები. კორტისოლი მიდის მაგლა და კორტისოლი როცა მაგლა არის, ქვეყანა შაქარი უშვებს ჩვენი სიცხილში, რომელიც არ გიჭამია, მაგრამ ცუდად გეძინა. როცა ზედმეტი შაქარი ტრიალებს სიცხილში, მაშინ რა არის? გაცხიმიანებული გვიძლი, პრედიაბეტი, მუცლის ირგვლივ ცხიმის გროვა, ჭარბი წონები. და მეორე დღე ქვეყანა ნახშირის წყლები და ტკბილეულის ჭამა მოგინდება. იმიტომ ცადე რომ 11 საათამდე დაიჯინო, დაახლოებით 7-8 საათის ძილი ჭირდება. თუ ვერ გჯინავს კარგად, ცადე აშვაგანდა. აშვაგანდა დაეხმარება კორტისოლის ქვევით წამოყვანაში და მეორე დღე გიჟივით რო არ აჭამო და სტრესი არ დაიმართო და სტრესისგან მოყოლებული ქვეყანა პრობლემები. კარგად და.